97 წლის წინ ქართული ლიტერატურის გამორჩეული სახე ნოდარ დუმბაძე დაიბადა. სწორედ ეს თარიღი აღნიშნეს მის მშობლიურ გურიაში ჩასულმა მწერლებმა და მისი შემოქმედების მოყვარულებმა. პროექტი ცოცხალი წიგნები ცოცხალ ავტორებს ნოდარ დუმბაძის სამყაროში შეუწყვა. წერილებმა ხიდის თავში მდებარე სახლ-მუზეუმის ეზოში საკუთარი ნაწარმოებებით წაიკითხეს. საიუბილეო საღამოს კულტურის მინისტრიც სტუმრობდა ომის დროინდელი გურიის რეალობასა და რომანების გმირების პროტოტიპებზე ხიდის თავიდან დაბრუნებული შორენა კოპალეშული გიანბოვთ. სიცოცხლის სამოსახლოა ჩემი პატარა გურია. მშობლიურ მხარეს მისი შემოქმედების პერსონაჟებთან ერთად ნოდარ დუმბაძე ყველას ასიაცნობდა. საიუბილეო თარიღმა მთელი გურია მოიცვა. 97 წლის იუბილე ჩოხატაურში მის სახლ-მუზეუმში თანამედროვე ავტორებმა აღნიშნეს. პროექტ ცოცხალი წიგნების მონაწილეებმა მუზეუმის ეზოში შემოქმედებითი წრე შეკრეს. ფერდებოდი, ანუ ხელებს ვაწვდენდი ცამდი და ძალიან სასიამოვნო დღეა, ძალიან ემოციური დღეა და ძალიან მზიანი დღეა. იქ აღნიშნავ, სადაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი გაიზარდა, მეორე მხრივ არის ჩოხატაურში პროექტ ცოცხალი წიგნების პრეზენტაცია, რომელიც ერთ-ერთი წარმოადგენელი ავტორთაგანი მე ვარ. უცებ დაიწყეს კითხვა იმისი, რაცაც არ ვიცი, აი გულის საჩუყების და ცრემლის გარეშე მართლა ვერ კითხულობ ნოდართან და მისთვის ემოციის გარეშე რთული ამ დღეზე საუბარი. ყოველი სტუმრობისა საქაურობა მამის შემოქმედებიდან ცოცხალი წიგნებით იშლება. წითელი სახურავი რო ჩანს, შინდისფერი სახურავი, ცხოვრობდა ილარიონის ოჯახი. ასე რომ მას ყველაფერი მართალია და ნაღდია და ნამდვილია. ეს კეთლები მისი შემოქმედების ამსახველ ისტორიას ინახავს. აქ მკითხველი იმ გულწრფელ და გურული იუმორით სავსე ნამდვილ გმირებს აღმოაჩენს, რომლებიც მწერლის უკვდავი ნაწარმოებების პერსონაჟებად იქცნენ. ეს არის მადლიერების გრძნობა, რომელმაც ჩემი ობოლი მამა გაზარდა. აი ამ ადამიანების მიმართ და ასე მგონია, რომ აი ეს კონკრეტული მარტოილი კოილარიონი ოლღაბებია და კი არა სამეზობლო და სანათესაო. სრულად გურიაზე მაქვს ეს დამოკიდებულება. ცოცხალმა წიგნებმა ამ განსაკუთრებული საბაბით წიგნის ავტორისა და მკითხველის ერთმანეთთან შეხვედრის რამდენიმე თვიანი მარათონი გურიაში სტუმრობით დაასრულა. ჩვენ თვითონ მივედით მკითხველთან, ჩვენ თვითონ გავაცანით ჩვენი შემოქმედება და ყველაფერი ისე მიდის. ერთჯერადი რო არ არის, ეს არის მნიშვნელოვანი, როა ესე ტრიალებს და ეს კიდე გაგძლდება. პოეტა სახეზე არის მკითხველს და მწერალს ავტორს შორის. ჩვენ სწორედ ამ პროექტის, სწორედ აი ამ ხიდის აღდგენას ვცდილობთ. ბევრი პრობლემები გამოიკვეთა. ეს პროექტი მოგცემს მასალას ძალიან სერიოზული ანალიზისთვის. ის ჩასულას სამი თითის დადება აკლდა მაშინ, როცა თანამედროვე ავტორების შემოქმედების ფონზე ნოდარ დუმბაძის გურიაში მზიანი ღამე დადგა.